ნიკოლოზ ხომასურიძე გვიერთდება პირდაპირ ეთერში. ძალიან საინტერესო სტუმრით, სხვა ეთერში, რომელიც ახლა რეპორტაჟში საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ნიკოლოზ, მოკლედ, ესე იგი, გვიამბეთ დღევანდელი ძირითადი თემის შესახებ და მოკლედ აი ეს ინფრასტრუქტურა, რომელიც ასე აკლდა დღეს ქართულ კინემატოგრაფიას და ზოგადად ამ ეკოსისტემას, საგანმანათლებლო დონეზე ძალიან მნიშვნელოვანი აგურები დაიდო ამ ჭრილში და ჩვენი მაყურებელი ამას ძალიან კარგად ხედავდა ახლა რამდენიმე წამის წინ. გამარჯობა, სანდრო. ძალიან მოხარული ვარ, რომ ესე ვაგრძელებთ ნაბიჯ-ნაბიჯ წინსვლას კინო განვითარების მიმართულებით და დღეს ისევ გვექნება კინო განათლებაზე საუბარი, რაც სიუჟეტიდანაც გამოჩნდა. ძალიან დიდი ხნის ნაცნობობა და ურთიერთობა გვაქვს მაკავშირებს პაპუნა დავითაიასთან, რომელიც ძალიან კარგი პიროვნებაა და გამიხარდა, რომ ჩამო ეს კინოსკოლა შეიქმნა, რადგან მე როდესაც გადავწყვიტე კინო მიმართულებით წასვლა, პირველი რასაც ვეძებდი, ის განათლება მიიღო, რომელიც მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ სფეროში აუცილებელია განათლება, განსაკუთრებით პრაქტიკული, თუ შეხებასთან არ აგაქვს და ამიტომ მომიწევ ლოს-ანჯელესში წასვლა. დღეს ქართულ სტუდენტს აღარ უწევს ლოს-ანჯელესში წასვლა, თუ ძალიან დიდი სურვილი არ ექნება, მაგრამ ვფიქრობ საცხოვრებლად მაინც ერთი თვე იქ უნდა დაყო, თუ გინდა ნამდვილად შეიქმნო რა არის კინოინდუსტრია და ეს ქართულ ამერიკული კინოაკადემია, რომელიც აპუნამ დაარსა, არის ძალიან კარგი საწყისი ეტაპი. თავიდან ასე იწყება. და იქ მე რამდენიმე ჩემი ახლობელი სტუდენტიც ვნახე, რომელიც ასაკობრივადაც უფროსები იყვნენ და გამიხარდა, რომ იქ მიიღეს მონაწილეობა, რადგან კინოს განსაკუთრებით ასაკი არ აქვს და უნდა მიყვე შენს მიზანს, ოცნებას, რომ განახორციელო ეს ყველაფერი და აი ესე ვესტუმრეთ მას, ძალიან კარგი საუბარი შედგა, მე მომეწონა ის ინფრასტრუქტურა, რაც არის და მოუწოდებს უყოლას, რომ ვისაც უნდა კინო, მიმართოს ამ აკადემიას და საინტერესოდ განვითარდა, დაიწყება მათი ცხოვრების განვითარება, იმიტომ რომ კინოს ზღაპარია რა და აი ამ ზღაპარში ცხოვრება კიდე ულამაზესია და მიუხედავად უდიდესი სირთულეებისა და გაჭირვებისა და ასევე ეს არის ჩვენი ერთ-ერთი პროექტი. მე ქარი ვარ CEO-ს ვეძებ, შენაც მოგეც გააზიარეს მაგალითია, ისი ახალი მაისურია, მე ეს ყოველთვის ეს ახალი მაისურები თვითონები, რომელიც ასევე ინდუსტრიის შემადგენელია და ჩვენ აი ინდუსტრიაზე ვისაუბრებთ, რადგან როგორც ეს აქსესუარები რაც არის, აუცილებელი არის, ან კინო განათლებიდან იწყება ყველაფერი, ან კინო თუ არ ისწავლე, ისე ვერც შექმნი. ზღადია. იმიტომ გადავიდეთ ახლა პაპუნას და მადლობა რომ გესტუმრე და პაპუნას მაისურით არის, ესეც ინდუსტრიის ერთ-ერთი ნაწილია და თან მე დაჩაგრული ვარ მარტო პიჯაკით და ჰალსტუხ. მაგრამ შენ ხო გააზიარეს უკვე. კი, რა თქმა უნდა. რა ჩამეცვა ისე სხვათაშორის. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. გამარჯობა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ამარა ჩვეულებრივ სტუდიაში და გილოცავთ ამ რუბრიკას. ძალიან მნიშვნელოვანია, რასაც აკეთებთ, იმიტომ რომ კინო არის ერთ-ერთი ძალიან დიდი ბიზნესი და ეს როგორც ვიცი თქვენი გადაცემა სწორედ ბიზნესზე არის და კინოსფერო საერთოდ შოუ ბიზნესი საკმაოდ დიდი არის, თუ ჩვენ ხელს შეუწყობთ და განვავითარებთ, შეიძლება საკმაოდ მომგებიანი სფერო იყოს საქართველოსთვის, ბიუჯეტი შეავსოს, ხალხი დაასაქმოს და ასე შემდეგ. კი, ბატონო, აბსოლუტურად მოხვევით მსჯელობაში. ასევე პაპუნას ძალიან კარგი ფილმოგრაფია აქვს, ის მხოლოდ კინოსკოლით არ შემოიფარგლება, არის ასევე ფილმწარმოებელი, პროდიუსერი, რომელსაც ძალიან კარგი ფილმებიც აქვს გადაღებული და კოპროდუქციები სხვადასხვა ქვეყნებთან და ესეც სიუჟეტში რაც აღინიშნა, რომ როდესაც უცხოური ან თუნდაც ადგილობრივი პროექტი კეთდება, იქ მნიშვნელოვანია კვალიფიციური განათლებული კადრები და ეს კინოსკოლა და ასევე სხვა კინოსკოლები, რომლებიც მომავალში ან ახლა არსებობს ან მომავალში იქნება, კარგია რომ განათლებული და პრაქტიკულად მცოდნე კადრები მომზადდნენ, რაც ძალიან დიდ ხელშეწყობას გაუკეთებს კინოინდუსტრიის განვითარებას და აი პაპუნა აი იმაზეც თან შენ რომ ფილმი გექნება, ფაქტიურად ის სტუდენტები რომლებიც იქ ისწავლიან უკვე დიდი ძალა არის, რომ რომლებიც და აი როგორ ხდება სტუდენტის აი გადასახადთან, რომ მე მაგალითად ყველაზე მეტად მაწუხებდა, როდესაც წავედი ლოს-ანჯელესში სასწავლებლად, დიდი გადასახადი იყო. ჩვენთან შედარებით ცირია, მაგრამ მნიშვნელოვანი არის სტუდენტისთვის, მისი ოჯახისთვის, როგორ ხდება ეს და ვიცი რომ ძალიან დიდი შეღავათი გაქვთ წელს ამ სტუდენტებისთვის. დიახ, ჩვენ ეს პირველი ნაკადი გვქონდა 70%-იანი ფასდაკლება ფაქტიურად. იცით ფასები როგორიც არის ხოლმე, იგივე აპარატურის, იგივე ამ ინფრასტრუქტურისთვის და ანუ ფაქტიურად ესე ვთქვათ, ესეთი კონტრიბუცია იყო სახელოვნებო სფეროსთვის ჩვენი მხრიდან, რომ ადამიანებმა დაიწყონ ამ სფეროში მოღვაწეობა, შემოვიდნენ და საომალოთაც გვეგმავთ, რომ ყოველთვის განსაკუთრებით ქართველებისთვის, საქართველოს მოქალაქეებისთვის იყოს საკმაოდ დიდი ფასდაკლებები. ჩვენ ახლა მომავალ ნაკადს უკვე ვიღებთ ინგლისურენოვანსაც, ძალიან დიდია დაინტერესება გალფის ქვეყნებიდან.
ანუ ჩვენი ახლო სამეზობლოდან, ასევე ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან, ინგლისურ და შეიძლება ასევე სხვა ენები დავამატოთ. მოკლედ, მათთვისაც იქნება რაღაც შეღავათები, მაგრამ განსაკუთრებით საქართველოს მოქალაქეებისთვის ყოველთვის იქნება. ანუ ჩვენი მთავარი მიზანი აქ არ არის მოგების ნახვა, არამედ ინდუსტრიის განვითარება არის. ესე ვთქვათ, მეორადი მიზანი გვაქვს, რომ აქ თუ იქნება კარგად მომზადებული კადრები, ბევრი პროექტი ჩამოვა, ბევრად მეტ კოპროდუქციას მოვიზიდავთ და შეიძლება იქ ნახოს ბიზნესმა მოგება და არა ამ სწავლის ნაწილში. ეს არის ჩვენი მიდგომა. აი კოპროდუქციები ახსენა ნიკამ, ეს ბიზნესი ბრავალ კომპონენტიანი არის, შოუ ბიზნეს, კინო ბიზნეს გულისხმობ, რამდენიმე ფაქტორი ერთმანეთს უნდა დაემთხვეს იმისათვის, რომ განვითარდეს. ანუ ერთ-ერთი მაგალითად არის ამინდი და ბუნებრივი პირობები, რამაც განავითარა იდეაში კალიფორნიაში კინო ბიზნესი, ეს იყო ამინდი და ბუნებრივი პირობები, რაც საქართველოს საკმაოდ კარგია. არა აქვს უბრალოდ იმდენი მზიანი დღე, როგორც კალიფორნიას აქვს, მაგრამ საკმაოდ კარგია. ახლა სხვა ევროპულ ქვეყნებს რომ შევადაროთ, ბევრად მეტი მზიანი დღე არის, რაც იმას ნიშნავს, რომ მაგალითად გერმანელები ან სკანდინავიელები ან ვთქვათ ჩვენი სხვა ჩრდილოელი მეზობლები დაინტერესდებიან და ჩამოვლენ და ესეც ხდება ძალიან ბევრი production-ის სწორედ ამის გამოც ჩამოდის. ეს ერთი ფაქტორი. მეორე, თვითონ კულტურა არის ძალიან მრავალფეროვანი საქართველოში. საქართველოს შეგელია გადაიღო როგორც წინა აზია, ასე ევროპა, ასევე რაღაც მთები, სხვა, ანუ ბევრი სხვადასხვა ლანდშაფტი არის და ეს ბუნებრივი ლანდშაფტური პირობები ძალიან კარგ პირობას გვიქმნის იმისთვის, რომ კინოინდუსტრია განვავითაროთ. თან ეს ყველაფერი იმდენად ახლოს არის ერთმანეთთან, რომ ლოჯისტიკური პრობლემები პრინციპში აი ბუნებრივად მოგვარებულია. ასევე გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია, უკვე რამდენიმე წელი არის ეს, დიდი ხნის წინ ერთ-ერთი ინიციატორი მეც ვიყავი ამისი, cash rebate-ი ამოქმედდა, მადლობა ღმერთს, და მოქმედებს და ანუ ადამიანები, რომლებიც production-ები, რომლებიც ჩადებენ კინოში, ფულს 20-დან 25%-ამდე შეუძლიათ უკან დაიბრუნონ. რაც კარგი მიზიდულობის მომენტი არის უცხოელი და არა მარტო უცხოელი production-ებისთვის, ქართული production-ებისთვისაც. იმიტომ რომ production-ს ყოველთვის აქვს არჩევანი, სად გადაიღოს ფილმი და ამაზე ნადირობა მიდის რა, ნებისმიერ კინობაზარზე რო ჩახვიდეთ, ან კანში, ან American Film Market-ზე, ან ბერლინში, ნახავთ რომ ყველა ქვეყანა, ყველა რეგიონი, ყველა ქალაქი სალსალკე ცდილობს მიიზიდოს კინომწარმოებელი თავისთან, რომ იქ მოხდეს გადაღება. უკეთეს პირობებით და კონკურენცია მიდის ამაზე, რომ მაგალითად შეიძლება ვთქვა, ტეხასის შტატის თავაზობდეს 15%-იან cash rebate-ს, როცა ატლანტას თავაზობს ვთქვა 25%-ს. ატლანტამ წამოიღო კიდევ ძველი ჰოლივუდი ახევარი. ძალიან ბევრი წაიღო, ნუ ეხლა ცოტა იცვლება ისევ სიტუაცია რაღაც პოლიტიკური მომენტების გამო, მაგრამ ნუ ეგ მოხდა ზუსტად რა, ჰოლივუდის ძალიან დიდი ნაწილი გადავიდა ატლანტაში. იმიტომ რომ მეორად მეტი cash rebate-ი მისცა. 45%-ამდე წარმო. იგივე კონკურენციაში არის საქართველო. საქართველოს გარშემო ძალიან ბევრი ქვეყანა არის, რომლებიც ასევე სთავაზობენ cash rebate-ს. ნუ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და მივედი ახლა მთავარ ამბავამდე, რაც არის კადრები. კადრებიც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ახლა წარმოიდგინეთ, ქვეყანა თუ გაძლევს კარგ cash rebate-ს, მაგრამ ჩახვედი და იქ კადრები არ არის და მაინც მოგიწია სხვა ქვეყნიდან ჩაყვანა და იქ სასტუმროში მათი განთავსება და მათი ავიაბილეთების გადახდა და ამ შემდეგ, პრინციპში ის უკვე აზრს კარგავს ის დანაზოგი, რასაც cash rebate-ით თავაზობს. ანუ კადრები უნდა იყოს ადგილზე ისეთი, როგორც შენ გჭირდება, ინგლისურად მოლაპარაკე, იმ ენაზე, ანუ იმ პროფესიულ ენაზე მოლაპარაკე, რომელიც ინდუსტრიაში არის დღესდღეობით განვითარებული და აი ამაში შევედით ჩვენ. ახლა რეალურად რასაც ვაკეთებთ არის, რომ მოვამზადოთ ის კადრები, რომელიც მოემსახურება ადგილზე ჩამოსულ ფილმწარმოებლებს. ხო, აი ძალიან მაგარი ჩანაფიქრია ჯანი. თვითონაც შექმნიან ამავე. და რა თქმა უნდა, თვითონაც შექმნიან. ახლა ნებისმიერ ადამიანს შეუძლია ახლა ნოლიდან, ანუ ჩვენ ისე ვასწავლით ჩვენი სტუდენტებს, არ ვასწავლით მხოლოდ რომელიმე ერთ მიმართულებას, არ ვასწავლით სიტყვაზე გამნათებლის პროფესიას ან მემონტაჟის პროფესიას ცალკე აღებულს. მიდგომა გვაქვს ჰოლისტური, ანუ ადამიანი, რომელიც კინოსფეროში შედის, მან უნდა იცოდეს თლიანად წარმოება როგორ ხდება, როგორ ხდება თანხის მოზიდვა, როგორ ხდება მეორე წარმოება, მეორე მისი გაყიდვა, ფესტივალებზე გატანა და ასე შემდეგ. ანუ თლიანად თუ ვერ ერკვევა, ვერ ჩამოყალიბდება მისგან კარგი გამნათებელი, სიტყვაზე რახან გამნათებელი ვახსენეთ. მან უნდა იცოდეს ასევე ოპერატორი როგორ მუშაობს, რომ იცოდეს შუქი როგორ დაუყენოს. ეს არის teamwork, ანუ გუნდური მუშაობა არის და პირველ რიგში ეს არის.
შესაბამისად ხდებოდნენ რიკას ნათქვამს რეპლიკას რომ დაუბრუნდეთ, რა თქმა უნდა, მათ ისინი თვითონაც შეძლებენ დამოუკიდებელ პროექტების შექმნას, მით უმეტეს ჩვენ პროდიუსინგის ნაწილში ვასწავლით მათ ფონდებთან ურთიერთობას, როგორც ქართულ მაგალითად კინოცენტრის პროექტი როგორ უნდა შექმნა და შეიტანო და მოიგო გრანტი, ასევე თქვა და ევრიმაჟი ან სხვა კრიეტივ ევროპ და სხვადასხვა ფონდებში როგორ ხდება. მაგარია და როგორი დეფიციტურია, რომ აი ამ შემთხვევაში აქამდე ხო და პოსტსაბჭოთა სივრცეში წესია რეალურად, როდესაც აი კომერციალიზაცია ძალიან შორს არის ხოლმე ბენეფიციარებისკენ, ხო? ანუ ძირითადად მხოლოდ თეორიულ თეზისებზე არის ხოლმე აგებული ძირითადი პრინციპები და კომერციალიზაცია თამაშგარემ მდგომარეობაში დარჩენილია. ძალიან მიხარია თქვენ რას ვბრძანეთ, რომ აი კომერციული იგივე ფანდრაიზინგის კომპონენტების გაცნობაც ბენეფიციარებისთვის, რაც თვითონ ინდუსტრიას კიდევ და კიდევ უფრო ავითარებს. კი, და მნიშვნელოვანია არის, როგორ არის, ეს სტუდენტები, აი კინოსკოლებს რა უპირატესობა ენიჭებათ ამ შემთხვევაში, რომ ის ადამიანები, რომლებიც იქ სწავლობენ, ეხლა მაგალითად პაპუნასთან არის 40 სტუდენტი, ხო? კიდე სხვაგან, აი ეს უკვე ასეულობით რო იქნება, უკვე ჩვენ რაც გვინდა რო წლის ბოლოს და შემდეგ უკვე ყველა კინოზე ილაპარაკო საქართველოში, ეს სტუდენტები ქმნიან ამ ბაზას რა. ერთია რო უკვე ასე თუ ისე შემდგარი რეჟისორი, პროდიუსერი პროექტს აკეთებს, მაგრამ ეს სტუდენტები ხო მეც ვიყავი ამ კინოსკოლის სტუდენტი, ვიცი როგორ დავრბოდით ყველგან. ყველას ჩართვა გვინდოდა, იმიტომ რომ ამ დროს შენ ფაქტიურად თანხის ნაკლებობას განიცდით, ცდილობ რო ყველა შენ მხარეს გადმოიყვანო, რომ ყველა მხარი დაგიჭიროს და უკვე ის ადამიანები მერე შენს მიერ აი განხორციელებულ 10-15-20-წუთიან ფილმს ნახულობენ, უკვე ბევრად მეტი დადებითი განწყობა უჩნდებათ. აი დადებითი განწყობაა შესაქმნელი კინო ინდუსტრიისთვის, რომ ეს საქმეც არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის განვითარებისთვის და ბიზნესის განვითარებისთვის. კი, ნიკა, მოკლე რეპლიკადან ნელა უკვე წავიყვანეთ ფინალისკენ ჩვენი რუბრიკაც. მოკლედ ესე იგი, აი ძირითადად აი სამომავლო გეგმები და ნუ გეგმები ხა ამ შემთხვევაში ის რომ აი ბოლო პერიოდში ტრენდად იქცა, შეიძლება ითქვას იგივე ჰოლივუდის, იგივე ბოლივუდის კინოსტუდიების შემოსვლა საქართველოში, ხო? ნუ გაცილებით მეტია ამ კუთხით სამუშაო, ხო? მარტო რაღაც ძალიან მეტი ძელოების დონეზე რო არ შემოვიფარგლოს და მარტო ვინდიზელის ვაჟაბშაველას გამზირზე ჩამოსვლა და არ ჩამოსულა პრინციპში კაცი, არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ჩვენ განვავითაროთ ადგილობრივ ბაზარზე ინდუსტრია, იმიტომ რომ შენ განვიცი, რომ ბულგარეთი გაცილებით მეტს აკეთებს, თუნდაც ამ კუთხით, რომ ბულგარეთი, ახალი ზელანდია, ნუ ახალი ზელანდია საერთოდ არ არის ლაპარაკი, ხო? იტალია, ესპანეთი ბევრად განვითარებული. რა თქმა უნდა, ამისთვის აი რა უნდა გავაკეთოთ, თქვენეული რეცეპტი როგორია ამ შემთხვევაში? როგორც გითხარით, არის მრავალ კომპონენტიანი. ანუ მათ შორის ეს პროდაქშენები, რომლებიც ჩამოვიდა თქვენ მიერ ხსენებული მანამდე, ეცია მომიყვანია ნიკასაც. ეს ხალხი უკან რო ბრუნდება, ყვებიან თავის გამოცდილებაზე და ეს ძალიან ეხმარება. ანუ მე არ მინახია ფაქტიურად ადამიანი, ვინც ჩვენთან ჩამოვიდა და უკმაყოფილო წავიდა. მაინც ვახერხებთ ყოველთვის, რომ ადამიანები წავიდნენ ძალიან კმაყოფილი, იმიტომ რომ ძალიან ნიჭიერი ხალხი ცხოვრობს ჩვენ ქვეყანაში და ამ ნიჭის ხარჯზე ამ ლამაზი ბუნებრივი გარემოს გამო, ლამაზი ქალაქების და საინტერესო ლანდშაფტების გამო, ისინი მაინც მიდიან კმაყოფილები და ეს ხმა ვრცელდება, word to mouth, რასაც ქვია, ანუ ერთმანეთს უყვებიან და ვრცელდება. ასევე, როგორც გითხარით, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს ეს კინოსკოლები, რომლებშიც ინდუსტრიაში მოღვაწე, ვთქვათ, ჰოლივუდში მოღვაწე ადამიანები ჩაერთვებიან, მასტერკლასებს ჩაატარებენ და ეს კიდე დამატებითი კონტაქტი არის საქართველოსთან და კიდე დამატებითი კოპროდუქციები, რაც მეტს გადავიღებთ აქ, რაც მეტ ფესტივალზე გავა ქართული ფილმი და მეტი წარმატება ექნება, უფრო მეტს გაიგებენ საქართველოს შესახებ. მოკლედ, მე პირობას ვდებ, შეიძლება ითქვას, რომ შენს რუბრიკაში ბატონ ბაბუნას ხშირად უმასპინძლებთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო სპიკერია და აქ გამომდინარე ძალიან ძალიან დაგვეხმარება იმ მიზნის მიღწევაში, რაც ზოგადად აი ამ რუბრიკის ეგიდით არის დაგენერირებული. დიდი მადლობა შენ. დიდი მადლობა. გადაცემაში სტუმრობისთვის და ნუ ახლა მომავალში კვლავ დავგეგმავთ არაერთხელ საინტერესო, ესე ვთქვათ, რუბრიკას ქართული კინო, როგორც კომერციული მოვლენა ამ სახელწოდებით.